კაროჩე, კალაძე შემხვდება ხოლმე სადღაც აქ პატარა იმაში რა, რო უსაქმურობ ხოლმე. ამაზე უნამუსო, უსინდისო, ნაბოზვარი და დედამოტყნული ადამიანი ნანახი არ მყავს რა. მეო ისე რომ მეცხოვრაო ჟურნალისტ აი როგორც თქვენ იცხოვრებთო და როგორც თქვენ ცხოვრობთო, აქამდე ვერ მოვიდოდიო. შენ ბიჭო იმ ქვეყანას უღალატე, საიდანაც შენი ფეხბურთის კარიერა დაიწყო. უკრაინას უღალატე. მერე უღალატე მიშა სააკაშვილს. მიშას შეუძვერი ტრაქში, ვაზელინით. მერე გადაეთრიე და გადასრიალდი, გადაფორთხდი ამ იმაში ბიძინასთან. შენ ბიძინასაც უღალატებ. 100%-იანი დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ შენი ცხოვრების წესი არის ღალატი რა. ესე იგი შენ ვინც ადამიანად და პიროვნებად ჩამოგაყალიბა, ჯერ არ შენ რა პიროვნება შენახა. სულ ყველას უღალატე, ვისთანაც საქმე გქონდა. და ეხლა გამოდიხარ და იმ ჟურნალისტ პატარა გოგოს აყენებ შეურაცხყოფას. შენ როგორც იცხოვრეო, ისე რომ ეცხოვრა, მე აქამდე ვერ მოვიდოდიო. სად მიხვედირო? თბილისის მერი ხარ, ძალადობით? და ხალხის ცემატყებით? შენ მერი კი არა, მერიკო ხარ. შენი დებილი დედამოტყან მე რა. და სადაც შემხვდები, ვინც უკან დაიხიოს, იმას მოუტყან დედის ტრაკი. მოვალ და პირდაპირ სახეში გეტყვი ამას რა. არც ერთ ნაბიჯს უკან არ გავაკეთებ. ხო და მარტო შენ თუ შემრჩი ხელში იმდენი ჯანიკი მაქვს, რომ შენ მოგიყნა დედის ტრაკი და ეხლა მთელ პოლიციას თუ დამასვე მე ის კი არა ვარ. ქრისტე ღმერთი, რეხვიაშვილი ვარ. ხო, მოგიტყან დედის ტრაკი, უნამუსო და ნაბოზვარი ადამიანი ხარ. როგორ გალანძღებ ბიჭო, ის პატარა გოგო ჟურნალისტი ინტერვიუს გართმევდა ბიჭო, ნამუსი არა გაქვს ამ ხელა კაცს, შენი დედა მოტყან მე..